საქართველოს ბიუჯეტის შესატანით ცვლილებების პროექტში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის წევრებს ფინანსთა მინისტრი დიმიტრი გვინდრაძე აცნობს. მინისტრმა ის გზები მიმოიხილა, რომლითაც ხელისუფლება თანხების მობილიზებას და სტიქიურ უბედურებებთან გამკლავებას გეგმავს. ფინანსთა მინისტრის მოადგილე პაპუნა პეტრიაშვილი კი მიიჩნევს, რომ საქართველოს ბიუჯეტს გააჩნია ყველანაირი რესურსი, რათა დააფინანსოს სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო ღონისძიებები. ისევე თქმით, საქართველოს არცერთი მოქალაქე არ დარჩება დახმარების გარეშე. სტიქიური მოვლენების შედეგების ლიკვიდაციის მიზნით ბიუჯეტში 162 მილიონი ლარი იქნება მობილიზებული. ამ თანხიდან 82 მილიონი ლარი საბიუჯეტო სახსრებია, ხოლო 80 მილიონი დონორების დაფინანსება. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თხოვნას თორნიკე კვერენჩხელაძე ესწრება, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს დეტალებით. თორნიკე გისმენთ. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თხოვნაზე დღეს ფინანსთა მინისტრმა დიმიტრი გვინდაძემ მიმდინარე ბიუჯეტში შესატანი ცვლილებები წარადგინა დეპუტატების წინაშე. როგორც დიმიტრი გვინდაძემ განაცხადა, 36 მილიონი ლარი რეგიონალურ განვითარების ფონდიდან გადაირიცხება კახეთის რეაბილიტაციისთვის, ასევე კახეთის განვითარების პროგრამა გარდაიქმნება პროექტად და ის უკვე მოხმარდება, დაახლოებით 110 მილიონი ლარი მოხმარდება კახეთში სარეაბილიტაციო სამუშაოებს და დაზარალებულთა დახმარებას. ასევე დიმიტრი გვინდაძემ დღეს ყურადღება გაამახვილა იმაზე, რომ სახელმწიფომ დროულად მოახერხა რეაგირება და დროულად მოახერხა ხალხზე დახმარების გაწევა. რაც შეეხება დიმიტრი გვინდაძემ, ასევე განცხადება გააკეთა იმაზე, რომ ჯამში საერთოდ მობილიზებული იქნება 162 მილიონი ლარი. რესურს რაც შეეხება, ეს არის 50 მილიონი ლარის რესურსი, რომელიც გამოიყოფა სპეციალური ფონდის მეშვეობით. სპეციალური ფონდის ფარგლებში ეს არის თანხა, რომელიც მოხმარდება იმ ღონისძიებებს, საგანგებო ხასიათის ღონისძიებებს, რომელიც ხორციელდება დღეს სამივე რეგიონში. ამას ემატება კახეთის რეაბილიტაციის და განვითარების პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი 110 მილიონი ლარი. მინდა გამახვილო ყურადღება იმაზე, რომ ეს არაა პროექტი, ეს არის პროგრამა, რაც ისწავს იმას, რომ წელს ამ პროგრამის ფარგლებში დაიხარჯება 110 მილიონი ლარი და წელს ამ პროგრამის განხორციელება არ დასრულდება. ფინანსთა მინისტრის მოსვლამდე პარლამენტში იმყოფებოდა მოადგილე, რომელმაც შეხვედრები გამართა ფრაქცია ერთობა სამართლიანობასთან და ფრაქცია ქრისტიან დემოკრატებთან. ოპოზიციონერმა დეპუტატებმა კონკრეტული წინადადებით მიმართეს ფინანსთა მინისტრის მოადგილეს. ქრისტიან დემოკრატები მოითხოვენ, რომ არა მარტო მოხდეს იმ ხალხის დახმარება, ვინც დაზარალდა კახეთის სტიქიის დროს, არამედ სხვა ადამიანების, ვინც დაზარალდა ზოგადად საქართველოში სტიქიის შედეგად. რაც შეეხება ცვლილებების პროექტს, 25 ივლისს პარლამენტი ლიგარეშეს ხდომაზე დაამტკიცებს მას. დიდი მადლობა. პარლამენტიდან თორნიკე კვერენჩხელაძე საუბრობდა.